Hello, 27 January. Sorry. It's always a special time when I cross the border. So I'm leaving Lithuania and I walk to Poland. Ambavi sultavidan davitsqo. 7 წლის წინ გადავწყვიტე პარიზიდან სანტიაგოში, ესპანეთში ფეხით მოგზაურობა. 4 თვე დამჭირდა 2005 კილომეტრის ფეხით გასავლელად. Და ახალი ცხოვრება აღმოაჩინე. რადგან თავს გრძნობდი როგორც პატარა ბიჭი, ზურგჩანთით, დღეში სულ მარტო. Tavi ძალიან თავისუფლად ვიგრძენი. Ну, в любом случае, თავისუფლებასთან მიახლოებულად, რადგან ვფიქრობ, შეუძლებელია იყოს სრულად თავისუფალი. Აღმოვაჩინე, რომ შემიძლია მარტივად ვიცხოვრო მხოლოდ ჩანთითა და ორი დღის საკვებით. Როდესაც სანტიაგოში მოგზაურობა დავასრულე, არ ვიცი რატომ, მაგრამ გადავწყვიტე, როდესაც პენსიაზე გავიდოდი, ფეხით მემოგზაურა. ასეც მოხდა. 2 წლის შემდეგ პენსიაზე გავედი და დავიწყე მსოფლიოს გარშემო მოგზაურობა. რასაკვირველია ფეხით. უკვე 5 წელია ჩემი გადაწყვეტილება არ შემიცვლია. როდესაც ვიწყებდი, ჩემმა მეგობარმა მითხრა. Ფიქრობ, ვერ შეძლებ ფეხით დიდხანს მოგზაურობას. Მაგრამ მე ვიცი, რომ ჩემი გონები შემიძლია ჩემი სხეული განვაწყო ისე, რომ ფიზიკური თვალსაზრისით არანაირი პრობლემა არ შემექმნას. Მოგზაურობა პარიზიდან დავიწყე და გეზი დასავლეთისკენ ავიღე. Შემდეგ იყო ირლანდია, შოტლანდია, ინგლისი, შვედეთი, ფინეთი, ესტონეთი, Литва, Латвия, Полонети, Словакети, Унгрети, Руминети, Булгарети, Туркети да Сакартвело. Როდესაც კვირაში 7 დღე 24 საათის განმავლობაში გარეთხარ, შენი სხეული ეჩვევა ასეთი ცხოვრების სტილს. როდესაც ლიტვიდან პოლონეთისკენ მივდიოდი, 3 კვირის განმავლობაში -20, -25 გრადუს ყინვაში მიწევდა სიარული. თუმცა ყველაფერს ეჩვევიდა ეს სულაც არ მაწუხებდა. Ერთადერთი, რასაც ხედავდი, იყო ადამიანები, რომლებიც გაუგნებულები მიყურებდნენ და მეკითხებოდნენ: რასაკეთებ? Შენ მართლა გარეთ გძინავს? Რა თქმა უნდა, გარეთ მძინავს და ეს ჩემთვის არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ყოველი ახალი დღე არის ახალი ისტორია, ახალი თავგადასავლით. ფურცლებზე რომ დავწერო, ალბათ ძალიან დიდი წიგნი გამოვა. Მაგრამ ახალი ტექნოლოგიის დამსახურებით ჩანაწერებს პლანშეტში ვაკეთებ და ვგეგმავ წიგნის გამოცემას ჩემი მოგზაურობის შესახებ. ყოველი დღე რაღაც ახლის მომტანია. მე ხვდები სხვადასხვა ადამიანებს. Ხანდახან არავის არ ხვდები და მარტო ვარ. გააჩნია სადმიმყოფები. როდესაც ციცაბო მთებზე ასვლა და გაჩერება მიწევს, კარვის გაშლას ვერ ვახერხებ. ამიტომ მიწევს ხოლმე სოფლებში ადამიანებისთვის თხოვნა, რომ ეზოში გამაშლევინონ კარავი. მე მხოლოდ 2 კვადრატული მეტრი მჭირდება. მეტი არა. ხალხს ძალიან უკვირს, თუმცა ყველგან განსაკუთრებული სითბოთი მხდებიან. თავიდან შეშფოთებულები არიან, მაგრამ შემდეგ მთელი სოფელი ჩემს გარშემო ტრიალებს. ჩემი ჩანთა ზამთრის პერიოდში 50 კილოს იწონის, ზაფხულში კი 12 კილოს. აქ არის კარავი, საძილე ტომარა. რამდენიმე მაისური და წინდა, ჰიგიენის საშუალებები. ბევრი რამ ნამდვილად არაა, მხოლოდ ისაა, რაც მჭირდება.
Ყველაზე მნიშვნელოვანია კარგი კარავი და საძილე ტომარა, რადგან როდესაც გარეთ ცივა, წვიმს და ქარბუქია, მან კარგად უნდა დაკიცვას. 15 იანვარს სოფიას ჩრდილოეთით ვიყავი. 3000 მეტრის სიმაღლეზე. Მიწევდა 1 მეტრიან თოვლში სიარული. ცეტყვაშიც კი მომყოლი ვარ. Ხანდახან მართლაც ძალიან უცნაურ გარემოებაში გიწევს ყოფნა. მაგრამ ნელ-ნელა სწავლობ. Ერთადერთი რაც ვიცი ის არის რომ არ უნდა გავჩერდე. Და თუ არ გავჩერდები და გზას გავაგრძელებ, 2-3 საათში ყველაფერი გადაივლის და მშვიდ და კომფორტულ გარემოში მივალ. Უბრალოდ არ უნდა გეშინოდეს და უნდა გააგრძელო გზა. სიძნელეები, მეცინება, რადგან ძალიან ბევრ სირთულეს ვაწყდები გზად. Მაგრამ ყველაზე რთული მაინც ვიზის აღებაა, რადგან საზღვარზე საკმაოდ მცირე დროით გირტყავენ ვიზას და ამ დროში მანძილის ფეხით გავლა საკმაოდ ძნელია. საფრანგეთში პენსიაზე გასვლის შემდეგ ფულს სახელმწიფო მირიცხავს, ამიტომ ფინანსური პრობლემა არ მაქვს. ჩემი საკრედიტო ბარათით მივდივარ ბანკომატთან. Veumnebi dila mșidobisa, pulim cirdeba da matloba. Aris tu ara raime, ise tirați genadrebat mogza uropisas. Ara, surulia dara peri, მე ყველაფერი მაქვს, რაც მჭირდება ჩემს 50 კილოიან ჩანთაში. Და მეტი არც მჭირდება. რაც შეეხება შიშს, მეშინია თუ არა მარტო ყოფნის. ეს ისეთი რამაა, რომ უნდა შეგეშინდეს, სანამ მსგავს გადაწყვეტილებას მიიღებ. Რადგან შუაგზაში შეშინება უკვე ძალიან გვიანია. შიში არ დაგეხმარება. ამაზე ადრე უნდა იფიქრო, რადგან გზაში ამაზე ფიქრი უკვე დაგვიანებულია. ხუთი წლის წინ ველაპარაკე ჩემს შვილებს, ოჯახს, მეგობრებს და მივიღე ეს გადაწყვეტილება. Practiculat mi-a simit autoveda Davidski Ahalic Horeba. Salien Gans Hoebulic Horeba. Vala perișeu solita tau salien carga pustno. Rodisat mi-a kit hebien ratom gala GTS. Mi-a șemit li-o tkora ime concretul imizezi. Ugurit ratom va GTP Hamas. Mi-a kit pasuhop. Ratom ațara.